კლიანობაში მინდა აღნიშნო, რომ იყო უაღრესად მნიშვნელოვანი ვიზიტი, სადაც ჩვენ ამერიკელ მეგობრებთან და კოლეგებთან ქონდა ძალიან ღია, საგნობრივი განხილვა აბსოლუტურად ყველა საკითხის, რომელიც დღის წესრიგში დგას ორმხრივ სტრატეგიულ ურთიერთობებში. ორშაბათს დაიწყეთ სახელმწიფო მდივანთან ერთად სტრატეგიული პარტნიორობის ერთობლივი ორმხრივი კომისიის პლენარული სხდომის გახსნით. ჩვენ მოვისმინეთ ძალიან მკაფიო, არაორაზროვანი მხარდამჭერი მესიჯები მაიკ პომპეოს მხრიდან, ძალიან მნიშვნელოვანი ეს მესიჯები საქართველოს ტერიტორიული მთლიანობის მხარდაჭერის, სუვერენიტეტის და ასევე ნატოში გაწევრიანების ძალიან მკაფიო მხარდამჭერი მესიჯები, განსაკუთრებით მნიშვნელოვანია, რადგანაც ჩვენ უახლოვდებით ივლისის ნატოს სამიტს ბრიუსელში. ასევე ჩვენ ქონდა ძალიან მრავალმხრივი, ასე ვთქვათ, დისკუსია, დეტალური დისკუსია კონკრეტულად მოადგილესთან, ვეს მიჩელთან. ქონდა განხილვა სტრატეგიული პარტნიორობის დღის წესრიგის, ვისაუბრეთ თავისუფალი ვაჭრობის შესაძლებლობაზე ამერიკასთან და საჭირო მხარდაჭერაზე იმისათვის, რომ ჩვენ მიუახლოვდეთ ამ საკითხის უკვე კონკრეტულ განხილვას სავაჭრო წარმომადგენელთან. ქონდა ძალიან მნიშვნელოვანი შეხვედრები კონგრესში, სენატში. ჩვენ დღეს ამერიკელ მეგობრებთან ერთად ზეიმობთ მშვიდობის ინსტიტუტში 100 წლის იუბილეს ჩვენი პირველი რესპუბლიკის დაარსების და რა თქმა უნდა უმნიშვნელოვანესი შეხვედრა ვიცე-პრეზიდენტ პენსთან, რომელთანაც ჩვენ აბსოლუტურად ყველა საკითხი განვიხილეთ. განვიხილეთ ჩვენს რეგიონში უსაფრთხოების საკითხები, განვიხილეთ ამერიკისთვის პრიორიტეტული საკითხები, ჩვენი თანამშრომლობის ასპექტები. ჩვენ ვართ ამერიკის უახლოესი პარტნიორი ჩვენს რეგიონში და ვიცე-პრეზიდენტისგან მოვისმინეთ ძალიან კაფიო მხარდამჭერი მესიჯები, რაც რა თქმა უნდა ჩვენთვის არის უაღრესად მნიშვნელოვანი. უპირველეს ყოვლისა მე ვიტყოდი სასიცოცხლოდ მნიშვნელოვანი და რა თქმა უნდა ეს არის უზარმაზარი პასუხისმგებლობა საქართველოს მხარეზე ამ პარტნიორობაში, რომ ჩვენ უნდა მაქსიმალური მაღალი თამასა ავიღოთ ჩვენი ქვეყნისთვის და რა თქმა უნდა ჩვენი ხელისუფლება ამისთვის არის აბსოლუტურად მზად. კიდევ ერთხელ ვამბობ, რომ იყო უაღრესად მნიშვნელოვანი შედეგიანი ვიზიტი კონკრეტული გზავნილებით, კონკრეტული დაპირებებით და ჩვენ დიდი იმედი გვაქვს, რომ ამ ვიზიტს ექნება ძალიან სერიოზული გაგრძელება მომავალში ჩვენი ორმხრივი სტრატეგიული პარტნიორობის გაღრმავების კუთხით. ამ პარტნიორობას მომავალში ძალიან ბევრი ახალი განზომილება დაემატება, რაც არის უაღრესად მნიშვნელოვანი, რომ ეს იყოს სრულმასშტაბიანი, სრული სპექტრით ორმხრივი პარტნიორობა. და რა თქმა უნდა, ამერიკის შეერთებული შტატები დღეს დღევანდელ მსოფლიოში არის საქართველოს ყველაზე ახლო სტრატეგიული მხარდამჭერი პარტნიორი.